კულტურული მემკვიდრეობის თავისუფალ საინფორმაციო სივრცეში დღეს საუბარი ბაგრატის ტაძარს შეეხო. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებისა და არქეოლოგებმა ტაძრის ავთენტურობაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ბაგრატის რეკონსტრუქციისას უძველესი ნაწილები სრულად არის შენარჩუნებული. ნაგებობა კი მაქსიმალურად არის მიახლოებული პირვანდელ სახესთან, რომელიც 17 საუკუნეში რუსმა ელჩებმა აღწერეს. შეხოდრაზე ისიც აღინიშნა, რომ ძეგლის რეკონსტრუქცია საპატრიარქოსთან და საზოგადოებასთან შეთანხმებით მოხდა. ნანგრევები, რაც მე-17 საუკუნეში შემორჩა, ის ნანგრევები სრულად არის შენარჩუნებული დღევანდელ ტაძარში. რადგანაც ამ ნანგრევებს უტარდებოდა რასაკვირველია სარესტავრაციო სამუშაოები მთელი 50 წლის განმავლობაში და აი ეს ნანგრევები აბსოლუტურად მთელი თავისი კონფიგურაციით შენარჩუნებულია დღევანდელ გუმბათოვან ტაძარში. მე მინახავს, როდესაც საერთოდ ხელუხლებელი იყო და ნანგრევი რომ იყო, იმისი აღდგენა თუ შეიძლება და წარმოუდგენელი იყო თვითონ. მისი აღდგენა და გადახურვა. მაგრამ მოხერხდა. სასაკვირველი საშიშროება იყო, რომ არ დარღვეულიყო რაღაც აი ბეტონის სვეტები რომ გააკეთეს, გამოიღეს, მაგრამ ისე შეფუთეს, რომ არ ჩანს ეს ახალი ტექნიკური ხერხების გამოყენება, ისე რომ თვალში გეცეს და მისი ღირსება, ღირებულება, ძეგლისა ისტორიულ დააკნინოს.